საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ქართული ფარმაცევტული ბაზრის შესახებ ახალი ანგარიში გამოაქვეყნა. 40-გვერდიან დოკუმენტში აღწერილია ფარმაცევტულ სექტორში არსებული მდგომარეობა, შეფასებულია ფარმაცევტული ბაზარი და პრობლემები, რომელიც ამ სფეროში არსებობს. კვლევის დეტალებით მატრიცაში საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელი ერეკლე ურუშაძე. საღამოშიდობის ერეკლე, დიდი მადლობა მოსვლისთვის. ქართულ ფარმაცევტულ ბაზარზე დადის ლეგენდები, შეიძლება ესე ითქვას. და ეს არ არის ალბათ მარტო ლეგენდები, პირველი და ყველაზე მთავარი საკითხი არის ის, რომ ყველა ამბობს საქართველოსი წამლები არის ძვირი. ადასტურებს თუ არა თქვენი კვლევა, რომ საქართველოსი წამლები მართლა ძვირი? დიახ, ჩვენი კვლევა ამას ადასტურებს. შეიძლება მოვიყვანოთ ასეთი მაგალითი, ასეთი რიცხვი. საქართველოსში საშუალო ქართული ოჯახის მთლიანი შემოსავლის 34% სადღაც იხარჯება სამედიცინო მომსახურებაზე, რაც თავისთავად მაღალი რიცხვია. საშუალო შემოსავალი რამდენია ამ შემთხვევაში? და რა გაქვთ აღებული საშუალო შემოსავალი? ამ რიცხვს ახლა ვერ გეტყვით. სამართლოს მაგრამ საშუალო შემოსავალი რაც არის ქართული ოჯახის მისი 34% საკმაოდ დიდი ნაწილია, დაახლოებით მესამედი იხარჯება სამედიცინო მომსახურებაზე. და აი ამ თანხიდან უკვე სამედიცინო მომსახურებაზე დახარჯული თანხიდან 60% მოდის სწორედ მედიკამენტებზე, რაც ასევე მაღალი მაჩვენებელია. და მთლიანობაში საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტის 4% იხარჯება მედიკამენტებზე, რაც ასევე მაღალი მაჩვენებელია, მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში ეს არის 2%, რაც და ეს ისეთვე მაღალ მაჩვენებელია. იწვევს ამას წამლის სიძვირე თუ იწვევს იმას, რომ ჩვენ მეტი ავანტოფი გვაქვს და მეტი მედიკამენტი ვჭირდება? წამლის სიძვირე იწვევს ამას სავარაუდოდ და თანაც ერთი რამ დამოვიწყდა მეთქო, რომ აი ეს დანახარჯები, ქართული ოჯახების დანახარჯები მედიკამენტებზე იზრდება ბოლო წლებში საშუალო 23%. ანუ არის თავისთავად დიდი და ზრდის ტენდენცია გვაქვს. ანუ აქედან გამომდინარე შეიძლება კითხვა, თქვა, რა შეიძლება იყოს ამისი მიზეზი და აქედან გამომდინარე როგორ შეიძლება მოგვარდეს ეს პრობლემა. ნუ ახლა ორი ვარიანტია. ერთი არის თვითონ დემოგრაფიული მდგომარეობა, რამდენადაც მე ვიცი, თქვა, ქართველები ვბერდებით, ესე თქვა, და შესაბამისად მეტი და მეტი წამალი დაგჭირდება მომავალში. ახალგაზრდებს ნაკლებად აწუხებთ ჯანმრთელობის პრობლემები და ნუ მეორე არის ალბათ თვითონ ფასწარმოქმნის პრინციპები, რომელიც საქართველოსში მუშაობს. ხო, რა თქმა უნდა, ხა შეიძლება სხვა ფაქტორებიც იყოს, ის რაც თქვენ ბრძანეთ ლოგიკურია თავისთავად. ჩვენი შესწავლის საგანი ამ შემთხვევაში იყოს სწორედ ფარმაცევტული ბაზარი და აქ შეიძლება ითქვას, რომ ფარმაცევტულ ბაზარზე დღესდღეობით დომინირებს ორი თუ სამი კომპანია, ანუ ორი კომპანია უფრო დიდი წილი აქვს და მესამე შედარებით მათ შედარებით მცირე, მაგრამ თავისთავად დიდი. ეს კომპანიები დომინირებენ თანასწორი, ისინი დომინირებენ სხვადასხვა სეგმენტში ბაზრის, ისინი დომინირებენ იმპორტში, ისინი აწარმოებენ მედიკამენტებს და რაღაცა დისტრიბუციაში და ასევე საცალო ვაჭრობის შექმნაში. შეგვიძლია თქვა, რომ ბაზარი გარკვეულწილად მონოპოლიზებულია? ხო, ოლიგოპოლის ნიშნები არის ბაზარში და თქვა ვერტიკალური მონოპოლია შეიძლება ეწოდოს. ოლიგოპოლია უნდა აღვიხსნათ რა არის. ხო, ანუ ოლიგოპოლი არის, როცა ერთი კომპანია კი არის, ამიტომ რამდენიმე კომპანიას აქვს სხვა წილი. იცით რა, მე პირადად ესეთი შტაბიჭდება მრჩება, არ ვიცი რა, ეს ხოლმე შტაბიჭდება, ამის დასაბუთება ძნელია, რომ აი ჩემთვის ავერსი და PSP ერთია. ანუ სადაც არის ავერსის აფთიაქი, გვერდზე იმავე შენობაში, როგორც წესი, არის PSP-ს აფთიაქი. ეხლა შესაძლოა ეს კონკურენციის გამოა, მაგრამ რაღაც ის შეთანხმება უფრო მგონი, იმიტომ რომ ძნელია, ხა ერთ შენობაში ორი ოფისი იქირავა. არსებობს, იცით, ეხლა ჩვენ გავესაუბრეთ კვლევის პროცესში, ჩვენ ქონდა საუბარი სხვადასხვა კომპეტენტურ პირებთან, ადამიანებთან, რომლებიც თქვა, ან უშუალოდ იყვნენ ამ ბაზარზე თვითონ მუშაობდნენ, ან აკვირდებოდნენ ამ ბაზარს წლების მანძილზე. ბევრი მათგანი გამოთქვამდა ვარაუდს, რომ ადგილი აქვს გარკვეულ შეთანხმებას ამ კომპანიებს შორის. ჩვენთვის ამაზე ცალსახად საუბარი ძნელია, რადგანაც უფრო მყარი მტკიცებულებებია ამისთვის საჭირო. გარკვეული ნიშნები ამისა არსებობს. სწორედ ამისთვის არის ამისთვის არსებობს საქართველოში და ახლახან შეიქმნა ახალი კონკურენციის სააგენტო, რომელიც შეიქმნა ძველი კონკურენციის სააგენტოსა და სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს გაერთიანებით და ჩვენი ერთ-ერთი ძირითადი რეკომენდაცია სწორედ ეს არის, რომ კონკურენციის სააგენტომ ორიოდეთვის წინ დამტკიცებული ახალი კონკურენციის გარანტებლობის საფუძველზე უნდა განახორციელოს ფარმაცევტული ბაზრის მონიტორინგი და შესაბამისი. თუ არის თქვენს კვლევაში შესწავლილი, დაუშვოთ რა ტიპის მედიკამენტები იყიდება ამ სამ ძირითად სხვა კომპანიაში. ხშირად მე გამიგია ესეთი რამ, მე თვითონ არა ვარ წამლების დიდი მომხმარებელი და ამით ჩემი თამას ვერ მოკვირდები, რომ არსებობს წამლები, რომლებიც ექსკლუზიურად ერთ-ერთ კომპანიაში, მარტო ერთ აფთიაქში იყიდება, ვთქვათ. მეორე აფთიაქს ეს არ აქვს. რაღაცები ხადია, ერთმანეთს ფარავს, ხა ესეთი პოპულარული წამლები, როგორც ანალგინი ალბათ ყველა ქსელში იყიდება, მაგრამ რაღაც კონკრეტული წამლები თუ აქვს PSP-ს, ის არ აქვს ავერსის. თუ აქვს ავერსის, არ აქვს PSP-ს. და თითქოს ბაზარი მართლაც აი ესე გაყופილია შუაზე. თუ არის ასეთი. არის ამის გარკვეული ნიშნები და ეჭვები გამოითქვის, ისევ და ისევ იმ ადამიანებთან, ვისთან ჩვენ ქონდა საუბარი, არის იმაზე საუბარი, რომ ისინი იმენაწილებენ იმპორტს, თქო, PSP-ს შემოაქვს ერთი
კატეგორიის წამლები, თქვა აბერსის შემოაქვს სხვა წამლები. ამას პრინციპში კომპანიებიც არ უარყოფენ. დღეს ჩვენს პრეზენტაციაზე იყო ერთ-ერთი მსხვილი კომპანიის ხელმძღვანელი და მან თქვა, რომ ეს უბრალოდ მომგებიანია მათთვის, ასეთი განაწილება, რადგანაც თქვა ფასდაკლება საძლევენ მათ, როდესაც ერთ კომპანიაში მოხდი დიდი რაოდენობით, ისინი ფასდაკლებას იღებენ საზღვარგარეთ და ამით ახსნა ხო, ანუ ამ შემთხვევაში ამით ხსნიან ისინი ამას. Ну, ნებისმიერ შემთხვევაში ხა დღეს გარკვეული კინოული რეაქცია იყო ზოგიერთი კომპანიის მხრიდან ამ ჩვენს დასკვნაზე, მათ ისე აღიქვეს თქოს ეს რაღაც ბრალდება მათ მიმართ. როდესაც ჩვენ ვამბობთ რომ რომელიღაც კომპანიას აქვს დიდი წილი, სიტყვაზე 25% ბაზრის და მეორეს აქვს 23%, ეს არ არის ბრალდება, ეს არ არის დანაშაული. ჩვენ ამ კომპანიას ბრალს არ ვტევთ. უბრალოდ ჩვენ ვამბობთ რომ ბაზარზე შესაძლოა არსებობდეს ის თავისთავად სიტუაცია, როდესაც სამი კომპანია ჯამში ბაზრის 60 თუ 75%-ს აკონტროლებს, ასეთი კომპანია ყოველთვის ხდება, ასეთი სიტუაცია ხდება ხოლმე ყურადღების საგანი ხელისუფლების მხრიდან, როგორც ასე დასავლეთში. ერეკლე, სიტუაცია, როდესაც ჩვენი ფარმაცევტული კომპანიები ერთის რო აწარმოებენ მედიკამენტებს, მეორეს რო ფლობენ აფთიაქებს, მესამე მხრივ ფლობენ საავადმყოფოებს და ფლობენ სადაზღვევო კომპანიებსაც. ანუ აქვს სრული ჯაჭვი პრაქტიკულად. მომსახურების ეს არ იწევს რაღაც გარკვეულ პრობლემებს ამ ბაზარზე. არ შეიძლება იყოს პრობლემები. ეს შეიძლება იყოს ნამდვილად პრობლემების წყარო, ეს შეიძლება იყოს ინტერესთა კონფლიქტის შემთხვევა. უჩვეულო მდგომარეობაა ხა ქვეყნებში, რომ თქვა რომელსაც ჩვენ ვცდილობთ რომ მიუბაზოთ რა საიტკენაც მივდივართ, იქ ასეთი რამ არ ხდება. ჩვენ მართლაც გვაქვს ვითარება, მე ვახსენე რომ ერთი და იგივე კომპანიები აწარმოებენ იმპორტს, დისტრიბუციას, საცალო ვაჭრობას და საცალო ვაჭრობას, წარმოებას, მაგრამ ამავე დროს თქვენ ძანეთ სწორედ ამავე კომპანიებს აქვთ საავადმყოფოები და აქვთ სადაზღვევო კომპანიები. ეს უჩვეულო ვითარებაა და რა თქმა უნდა, ხა ჩვენ არ ვამბობთ იმას, რომ ეს რა უნდა კონფისკაცია გაუკეთოს ამ კომპანიებს, რა თქმა უნდა, არა, მაგრამ საჭიროა სწორედ შესაბამისი რეგულირება. პირველში სწორედ კონკურენციის სააგენტოს ეს თქვა თუ გავითვალისწინებთ თქვა ევროპულ გამოსტილებას იქ ეს საკანონმდებლო რეგულირების საგანია და ეგრძალება აგრძალულია რამდენადაც ვიცით იახ რამდენადაც ვიცით ყოველ შემთხვევაში მე არ შემხოდა ესეთი შემთხვევა რომ ერთი და იგივე კომპანია აი ამ ყველაფერს ფლობდეს ჩვენ მინდა აქვე აღვნიშნო რომ ეს იყო ჩვენი პირველი ანგარიში სერიიდან ჩვენ ვამზადებთ მაძალიან მალე ჩვენ რამდენიმე კვირაში ჩვენ გამოვაქვეყნებთ მომდევნო ანგარიშს რომელიც შეეხება ჰოსპიტალურ სექტორს და ასევე მალე სადღაც ივლისის ბოლოსკენ გამოვაქვეყნებთ კიდევ ერთ ანგარიშს რომელიც ბაზარს შეიძლება ხო შეიკრება და უფრო საინტერესო იქნება თქო რა დასკვნების საშუალება გვექნება აი უკვე აი ამ სამივე ანგარიშზე. სანამ მედიკამენტებზე საუბრობთ, არსებობს ეს გავრცელებული პრაქტიკა, როდესაც ექიმები თქო ანუ ეს გამოიყენება, მაგრამ მოდი გამოიყენება. შეკრულები არიან, ესე პაციენტები ამბობენ, თვითონ შეკრულები არიან კონკრეტულ აფთიაქთან, კონკრეტულ ქსელთან, სააფთიაქოსთან და როგორც წესი, თქო, წამლები ხო ურთიერთჩანაცვლებად აქვს თავისთავად ხარ, უბრალოდ სხვადასხვა სახელით არის ბაზარზე. თქო, ერთი სამედიცინო დაწესებულების პერსონალი თავის პაციენტებს უშვებს მხოლოდ ერთ სააფთიაქო სისტემაში, მეორეში და ამბობენ, რომ არის შემთხვევები, როდესაც ისინი აქედან გარკვეულ უკუ ამონაგებს იღებენ. დიახ, ჩვენ თუ არის ესეთი თუ დასტურდება. ჩვენ გვაქვს ეს ნახსენები ჩვენს ანგარიში. მართლაც იყო ასეთი ინფორმაცია მივიღე ზოგიერთი იმ პირისგან, ვისაც ვისაც გავესაუბრეთ კვლევის პროცესში. აქ მთავარი პრობლემა ის არის, რომ დღესდღეობით საქართველოში არ მოქმედებს თქო კაცრი პროტოკოლები თუ გაიდლაინები წამალის გამოწერის ექიმების მხრიდან. ასეთ შემთხვევაში მართლაც არის ეს საფრთხე, რომ გარკვეული ფინანსური მოტივაცია ჰქონდეთ ექიმებს ფარმაცევტული კომპანიებისგან, რომ გამოწერონ ეს წამალი და არა მეორე. ამიტომაც ერთ-ერთი ჩვენი ძირითადი რეკომენდაცია სწორედ ეს არის, რომ ხელისუფლება უნდა შეიმუშაოს კაფიო პროტოკოლები ამ შემთხვევაში და შემდეგ უზრუნველყოს მათი აღსრულება. რომ რაღაც კაფეო წესები დაიდოს, რომელსაც შემდეგ ექიმები დაიცავენ წამლის გამო. და ერთი კითხვა კიდევ, თვითონ უშუალოდ მედიკამენტების ხარისთან დაკავშირებით. ესეც ხშირად ხდება ხოლმე რაღაც პრობლემური საკითხი. ანუ, როდესაც მითუმეტეს ბაზარი ესე კაფეოთ არის გაყופיლი, როგორც ახლა ჩანს, ასეა თუ ისე. ესე მოდი ჩავთვალოთ, რომ ესე მოხდა და ეს არ არის თქო რაღაც დანაშაულებრივი სქემა ამ შემთხვევაში. კონტროლი მედიკამენტებზე ყო როგორც წესი სუსტია. თუ აღმოჩნდა, რომ მართლაც საქართველოში არის საფრთხე არ ხარის უხარისხო მედიკამენტები. საფრთხე არის ჩვენი საზრით, რადგანაც სააგენტო მოეთასკოთ იმპორტი მედიკამენტების საქართველოში გამარტივდა 2009 წელს და თავისთავად ეს იყო პოზიტიური ნაბიჯი, რადგანაც კონკურენცია სამან შეუწყო ხელი, კონკურენცია გარკვეულწლად მაინც გაიზარდა, ფასები ოდნავ დაეცა 2009 წლის შემდეგ. სწორი მიმართულებით გადაიდგა ნაბიჯი, რასაც იმპორტი გამარტივდა. მაგრამ ამავე დროს ჩვენ უნდა დავიცვათ ბალანსი. ერთი მხრივ ჩვენ გვინდა კონკურენციის წახალისება, დაბალი ფასები და იმპორტის გამარტივება არის სწორი, მაგრამ მეორე მხრივ არსებობს კიდევ ერთი ამოცანა, ეს არის მომხმარებლის დაცვა და უხარისხო მედიკამენტების ბაზარზე შეღწევის აღკვეთა. ამიტომ ჩვენ უნდა გავამარტიოთ იმპორტი, გავამარტიოთ რეგისტრაცია, მაგრამ მინიმალური აუცილებელი დაცვის მექანიზმები უნდა ქონდეს. აი ამ მხრივ დღეს არ არის თქო კარგი მდგომარეობა სააგენტო სამედიცინო საქმიანობის რეგულირების სახელმწიფო სააგენტო იმ ისევ და ისევ იმ კომპეტენტური პირების აზრით, რომელთან ჩვენ ქონდა საუბარი, მათ შორის ამავე სააგენტოს ყოფილ თანამშრომლებთან. ამ სააგენტოს დღესდღეობით არ აქვს საკმარისი რესურსები თავისი ფუნქციის
ფუნქციის ეფექტიანად განხორციელებისთვის. და კანონმდებლობაშიც არის გარკვეული ხარგვეზი. მაგალითად, რამდენადაც მახსოვს სააგენტოს 10 დღე ეძლევა, როდესაც რეგისტრაციის განაცხადი შედის იმპორტირებულ მედიკამენტზე, 10 დღე აქვს სააგენტოს იმისთვის, რომ პასუხი გასცეს და 10 დღეში თუ არ გასცა პასუხი, მერე ეს წამალი ავტომატურად ითვლება დარეგისტრირებულ და შეიძლება შემოვიდეს ბაზარზე. კი, კარგია, რომ ვთქვათ, მოკლე პერიოდია და სტრაფად უნდა მოხდეს ეს ყველაფერი, მაგრამ ამ შემთხვევაში მაშინ მით უმეტეს მნიშვნელოვანია, რომ სააგენტოს საკმარის რესურსები ქონდეს, რომ მოკლე პერიოდში სათანადო შემოწმება ჩაატაროს. და ძალიან დიდი სიფრთხილე უნდა, ხო, ახლა წამლები გადიან წლობით, როგორც წესი შემოწმებას და მაშინაც კი ხშირად იპარება რაღაცა და მერე აღმოჩნდება. და ეს არის ჩვენი საბოლოო რეკომენდაცია ერთ-ერთი, რომ ხელისუფლებამ რაც შეიძლება მაქსიმალური რესურსებით უზრუნველყოს ეს სააგენტო, დავიცვათ სწორი ბალანსი, ვიპოვოთ იმპორტის გაიოლებასა და მეორე მხრივ მომხმარებელთა დაცვას შორის. ძალიან დიდი მადლობა საერთაშორისო გამჭვირვალობას საქართველოს წარმომადგენელი ერეკლე ურუშაძე იყო მატრიცის სტუმარი. დაველოდები თქვენ შემდგომ ანგარიშებს, მე რომ ნახოთ შევაერთოთ ერთად და დავინახოთ რა ხდება საქართველოსში ჯანდაცვის თვალსაზრისით.